ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს, ვინც ახლა შემოგვიერთდით, გეტყვით, რომ გადაცემის დასაწყისში პრაქტიკულად პირველი ნაწილი დავუთმეთ თამარ მეარაყიშვილს, რომელიც ახალგორიდან ჩაგვერთო და გვაცნობა იმის შესახებ, რომ მის მიმართ ახალგორის რაიონული სასამართლოს მიერ გამოტანილი გამამართლებელი განაჩენი გასაჩივრდა ბრალდების მხარის მიერ. Da titkos is razet chota khnis tsin gatqobinebdit gasul qvirashi praktikulat orzliani izolatsia misi radgan mas shezguduli khonda da aks ukve akhlats kulavats ver muastro rom itqian zalashi shesulam gadaqvetilebam es izolatsia gzeldeba da mis mimart braldebis khare iqenebs am gasachivrobis uflebas shemdeki შემდეგ კი არ გამორიცხავს ასეთ ვითარებაში და პროცესში იმას, რომ შეიძლება კიდევ შემდგომ ინსტანციაშიც გასაჩივრდეს უკვე ეს ნაწილის დასრულდება მის სასარგებლოდ თამარ მეარაყიშვილს დაცვის უზრუნველყოფისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ შემთხვევაში და მით უმეტეს იქ იმ სისტემაში, სადაც ის იმყოფება, რომ ყავდეს მას აუცილებლად დაცვა, რაც არის დაკავშირებული ხარჯებთან და მან ილაპარაკა იმაზეც, თუ რა არის დღეს და რა იყო დღემდე მისი შემოსავალი და როგორ შეეწეოდნენ მას მოქალაქეები და აი ესეთი საჭიროება აქვს მას ძალიან კონკრეტული. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, ვაგრძელებთ დილის საუბრებს და ვაგრძელებთ კიდევ ერთ ქალთან ერთად. ქეთევან ქოჩაშვილი, იურისტი, სამართლის დოქტორი, გახლავთ ჩვენი სტუმარი, 3 წლის ლიზას დედა. დილო მშვიდობის. გამარჯობა ქეთევა. ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. და მე მინდა, რომ თქვენ თავად მოყვეთ თქვენი ისტორია, რომელიც შეიძლება ნაწილისთვის საზოგადოების ცნობილი იყოს, თქვენი შვილის ამბავი. რა არის, როგორ არის, რამდენი ხანია რაც ეს გრძელდება და რას წააწყდით თქვენ ამ ხნის განმავლობაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩემი პატარა ელისაბედის ისტორიას თითქმის მთელი საქართველო იცნობს, განსაკუთრებით ჩემი საჯარო პოსტების მეშვეობით სოციალურ ქსელში Facebook-ი. როდესაც მივხვდი, რომ ქართული ჯანდაცვა ფაქტობრივად არ რეაგირებდა ადეკვატურად ბავშვის პრობლემებზე, გადავწყვიტე ფაქტობრივად მემხილები და ჩემი პოსტებით არსებული რეალობა. ბავშვი 10 თვიდან იმყოფება სხვადასხვა დაწესებულების რეანიმაციულ განყოფილებაში, მათ შორის იმყოფებოდა საზღვარგარეთ თურქეთში. შეიძლება ითქვას, რომ ის განიცდის ძიმე ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ტანჯვას, მისი მდგომარეობა შეიძლება შეფასდეს წამებით უკვე. წარმოიდგინეთ ბავშვი, რომელიც ცხოვრობს დედის გარეშე, ოჯახის გარეშე, თანატოლების გარეშე და მისი ნათელი გონება იტანს სამედიცინო მანიპულაციებით დატვირთულ დღე ეს უკვე თითქმის მესამე წელიწადია. ბავშვს არ აქვს გამოკვეთილი დიაგნოზი, რამდენადაც ის დიაგნოზი, მუშა დიაგნოზი რომ ეძახიან სამედიცინო ენაზე, არ დადასტურდა უამრავი კვლევებით, როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში. შესაბამისად სამედიცინო კლინიკები ძალიან რაღაც ესეთ გაურკვეველი დაბნეულ მდგომარეობაში, რადგანაც არ არის დიაგნოზი, არ მიდის რელევანტური მკურნალობა და ბავშვის მდგომარეობა უარესდება. როგორც გვეუბნებიან, მიმდინარეობს სიმპტომური მკურნალობა, რაც თავისთავად არ არის საკმარისი საბოლოო, ასე ვთქვათ, შედეგისთვის, რომ ბავშვი გამოჯამრთელდეს, მოეხსნას სასუნთქი აპარატი, გამოვიდეს რაღაც გარკვეულ დროით მაინც ამ სამედიცინო კლინიკების აი ამ ჯაჭვიდან, სივრციდან, რომ დაიწყოს მისი რეაბილიტაცია, რომელიც აუცილებელი სეგმენტია და სასიცოცხლოდ გადამწყვეტი პოსტულატი მისი გამოჯამრთელების პროცესში. ქეთევან ქოჩაშვილია ჩვენი სტუმარი და ყვება თავისი შვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის ამბავს. 3 წლის არის ახლა, ხომ ლიზა? დიახ, 3 წლის. 10 თვიდან შეექმნა მას საჭიროება სამედიცინო დახმარების, აქტიური დახმარების, თუმცა საქმეს ართულებს ის, რომ არ არის, როგორც ქალბატონი ქეთევანი აღნიშნავს, დიაგნოზი დასმული და მიმდინარეობს ბავშვზე, ასე ვთქვათ, სამედიცინო მომსახურება ბავშვისთვის სიმპტომების მიხედვით, სიმპტომატურად. ქალბატონო ქეთევა, თქვენ ბრძანდებით, არ ვაკნინებ ანუ ამით იმას, რასაც ყვებით, უბრალოდ თქვენ ბრძანდებით იურისტი. თქვენ რას, ანუ როგორ ამოწმებთ ამ ყველაფერს? კი ბატონო. და რისი საშუალება გქონდათ დღემდე და როგორ იყო ეს უზრუნველყოფილი ფინანსურად? დიახ.
მადლობა შეკითხვისთვის. სახელმწიფოს მხრიდან ბავშვის, ასე ვთქვათ, მდგომარეობა უზრუნველყოფს ბავშვის, ესე იგი კლინიკური მდგომარეობა განაპირობებს სახელმწიფოს მხრიდან რეანიმაციულ განყოფილებაში სრულ დაფინანსებას, ულიმიტო დაფინანსებას. მაგრამ მის გარდა მიღმა, კლინიკის მიღმა, სწორი დიაგნოზისთვის, სწორი, ასე ვთქვათ, შედეგების დადგომისთვის საჭიროება უამრავი ანალიზის ჩატარება. ეს ანალიზები ინახება, რა თქმა უნდა, კლინიკებშიც. მე ამას ვაკეთებ დამოუკიდებლად. არ დარჩა ევროპაში წამყვანი ქვეყანა, სადაც არ იყოს გაგზავნილი ბავშვის ანამნეზი. სამწუხაროდ ისინი არენდობიან ქართული მედიცინის მიღწევებს და გვეუბნებიან, რომ ბავშვი ჩავიყვანოთ, თუმცა ასეთი ბავშვის ტრანსპორტირება არის ჯერ ერთი დიდ რისკთან და მეორე ასეთი დიდ ფინანსებთან დაკავშირებული. ჩვენ თურქეთშიც ჩვენი ხარჯებით წავედით, საკმაოდ დიდი თანხა დაიხარჯა. იქაც არ დაისვა დიაგნოზი, ვერ გეტყვით რატომ და რისთვის, არადა ჩართული იყო საკონსულო ხოლმე ყოველ ეტაპზე. მინდა გითხრათ, რომ საქართველოში არ დარჩა, სწორედ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, რომ ეს შესანიშნავად ვიცი, უფლებისათვის ბრძოლის თეზა რამდენად მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანისთვის, რომ მის სიკეთეს მიაღწიოს, რაც ღვთით არის ბოძებული და მე სოციუმში უნდა იყოს გარანტირებული. არ დარჩა უწყება, რომ არ იყოს ჩართული, ეს იქნება სახელმწიფო თუ არასახელმწიფო რგოლი. მინდა გითხრათ, რომ მიმდინარეობს სამედიცინო შეცდომათა ჯაჭვზე, რამდენადაც ეს იყო განზრახ თუ გაუფრთხილებლობით ამას გამოძიება დაადგენს, მიმდინარეობს საგამოძიებო პროცესი, ჩართულია პროკურატურის შინაგანები. აღძრული იყო კონკრეტულად ფეხის მოტეხვის ფაქტზე, რომელიც შესაძლოა ყოფილიყო კიდეც არასწორი მკურნალობის გამო, რომ დასუსტდა ძვალი და ასე შემდეგ. არ ვიცი დანარჩენი სხვა, ასე ვთქვათ, თეზებს თუ შედეგებს დადებს გამოძიება შემდეგ. მაგრამ გამოძიება მისა გარკვეულწილად აი უკუძალა აი ამ პროცესს და დაიწყო ბავშვის მდგომარეობის შემოწმება და შესწავლა დაბადების მომენტიდან, ჩაჩავას კლინიკიდან და დღემდე მოსდევს აი ამ სამედიცინო ისტორიას, იმიტომ რომ აინტერესებს საზოგადოებას, თუ სად არის გასაღები ბავშვი, რომელიც სავსეა გონებით, ვერ ინძრევა ფიზიკურად და ვერ სუნთქავს დამოუკიდებლად. ლაპარაკობს რადიო თავისუფლება და ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს. ვაგრძელებ ქეთევან ქოჩაშვილთან ერთად, ის გახლავთ იურისტი, სამართლის დოქტორი, სამი წლის ლიზას დედა და სწორედ ეს ბოლო არის სწორედ მიზეზი, რის გამოც ის დღეს არის ჩვენი სტუმარი სამწუხაროდ. და ის იმყოფება საავადმყოფოში მუდმივ სამედიცინო მომსახურებას და დახმარებას საჭიროებს. ის ვითარება არის ასეთი: ლიზა არის, ელისაბედი არის სამი წლის, 10 თვის ასაკიდან მას სჭირდება ინტენსიური სამედიცინო დახმარება. პრობლემა არის ის, რომ მას არ აქვს დასმული დიაგნოზი და მისი მდგომარეობა, როგორც ქალბატონი ქეთევანი, მისი დედა აღნიშნავს, უარესდება. არადა სასწრაფოდ, რა თქმა უნდა, საჭირო არის დიაგნოზის სწორი, რადგან სიმპტომური მკურნალობით შეუძლებელია რაიმე პროგრესის მიღწევა. და დრო კი მიდის. და ქალბატონო ქეთევან, მე ისე მოგვიწია დროით, რომ შეწყვიტეთ საუბარი ფეხის მოტეხილობის ამბავზე საუბრით, რაც მოხდა სამედიცინო დაწესებულებაში. როგორ გახდით თქვენ ამის, ანუ როგორ გაიგეთეს? ერთ-ერთი მანიპულაცია იყო დაგეგმილი, შეიყვანეს ბავშვი, მანამდე ვატყობდი რაღაც წუხდა და ასე შემდეგ. ხა წუხილი ზოგადად ბუნებრივია, მაგრამ განსაკუთრებით წუხდა იმ დღეებში. და როდესაც მანიპულაცია დასრულდა და გავხადეთ ქვედატანი, შევხედეთ, რომ ფეხი იყო ფაქტობრივად ტრანსფორმირებული, ესე იგი მობრუნებული ლამის 180 გრადუსით და დაისვა შემდეგ რენტგენოლოგიური კვლევის საფუძველზე, დაედო ბავშვი თაბაშირი და გაჩერდა მისი ტკივილი. წარმოიდგინეთ, ისედაც მძიმე მდგომარეობაში ყოფი ბავშვი თვენახევრის მანძილზე ხელშიც რომ ვერ აიყვან, როგორ გაუარესდა. ეს მხოლოდ უფლისწყალობით გადარჩა და გამოვიდა ბავშვი ამ მდგომარეობიდან. მინდა გითხრათ, რომ ლიზა არის საოცრად რელიგიური ბავშვი. მიუხედავად იმისა, რომ ის არ ცხოვრობს სახლის გარემოში, ის შესანიშნავად ერკვევა და აქვს რაღაც ინტუიციური დამოკიდებულებაც. უყვარს, შეიძლება თქვა, დედა ღვთისმშობელი, წმინდანები, განსაკუთრებით მამა გაბრიელი, და უყვარს სიამოვნებს ლოცვის კითხვა. და საერთოდ ძალიან მოაზროვნე ბავშვი, ამას დაადასტურებს ნებისმიერი სამედიცინო დაწესებულება და მისი მკურნალი ექიმები, მიუხედავად აი ამ ტანჯვისა.
რა გითხრათ? ოდიშ რაღაც ანკეტა მეტყოლებს. მეტყოლებს ნაკვთებით, ფაქტობრივად თვალებით და მიმიკებით, ფაქტობრივად გამოხატავს ბრას, სიხარულს, წყედას. Ну, რა თქმა უნდა, ის ძალიან სევდიანია, იმიტომ რომ სტრესულ მდგომარეობაშია, დეპრესიაშია, მაგრამ უყვარს მუსიკა, მუსიკალური გემოვნებაც კი აქვს ჩამოყალიბებული, შეიძლება ითქვას, უყურეს პლანშეც, უყვარს წიგნი საოცრად, ითხოვს თვითონ რომ წერტს რომ დავამთავრებთ, შემდეგ მეორე წავუკითხოთ. Да, რა თქმა უნდა, მას უნდა გარეთ უკვე სუფთა ჰაერზე მზეზე ერთადერთი კომუნიკაციის საშუალება გარესამყაროსთან არის ფანჯარა, რომელსაც ვაღებთ და მას ვახედებთ გარეთ. ხო, მესმის, თქვენთვისაც რთულია საუბარი, მაგრამ მინდა რომ რაღაცნაირად ერთი საკითხი არის რომ მოუყვეთ ამბავი თქვენი და მეორე საკითხი რომ ისე მოუყვეთ რომ გასაგები იყოს ყველასთვის განსაკუთრებით მათთვის ვისაც შეუძლია რაიმე სახით ხარდაჭერა გადაწყვეტილების მიღება და ამ ამბის ასე ვთქვათ დაძვრა რა გაჩვენათ თქვენ გამოცდილებამ მესმის რომ სიმძიმე და სიმძიმე ამბავია ანუ კითხვა როგორ დავსვას სწორად ასეთი რთული ეთერი არ მქონია მგონი. პრობლემა იყო, მოდით ამაზე ვილაპარაკოთ. პრობლემა იყო და აი გასულ კვირაში გარკვეული ეფექტი გამოიღო უფლებადამცველების აქტიურობამ. მიხედვით იმისა, რომ თავადაც იურისტი ბრძანდებით და კვალიფიციური და არ შეგეშლებოდათ, მაგრამ გარკვეული აქტიურობის შედეგად პრობლემა იყო ის, რომ თქვენ არ გეძლეოდათ, ან რა რეჟიმით გეძლეოდათ ბავშვის ნახვის საშუალება. კი ბატონო, მოგახსენებთ. სამწუხაროდ რატომ იყო ეს რა ეტაპიდან შეიზღუდა და რა იყო მიზეზი? სამწუხაროდ ქართულ რეალობაში, აი განსხვავებით ჩვენ თურქეთშიც ვიყავით, არ არის ნებადართული ბავშვის დედასთან ურთიერთობა ინტენსიურ გაყოფილებაში. Ну ეს რა თქმა უნდა ჩვენი სამედიცინო სისტემის ნაკლი, იმიტომ რომ ბავშვთან ფსიქოლოგიური დამოკიდებულება იმისთვის, აი მუხც რომ უტოვებ მას, ვიცი რომ იმ დღეს უკეთესად იქნება. და სჭირდება თვითონაც მიმახვედრებს ხოლმე და ალბათ ასეა ყველა ბავშვი. ჩართულობით და სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებით მოდიოდნენ ამაზე, მე მეძლეოდა სხვა რეჟიმისაგან, ამ არსებული რეჟიმისაგან განსხვავებით, რომ რამოდენიმეჯერ შევხვედროდი ხოლმე ჩემ შვილს, 1 საათი, 10 ნახევარი. იცით რა არის, სტრესულ მდგომარეობაში ცხოვრობს ბავშვიც, მშობელიც, თვითონ სამედიცინო დაწესებულებებიც, რა თქმა უნდა, მათ აქვთ სურვილი, რომ ბავშვი გამოჯამრთელდეს, მაგრამ მათ ხელთ არსებული მოცემულობა აღარ აკმაყოფილებს, თვითონაც არიან პრობლემის ქვეშ, ცდილობენ თვითონაც რომ რაღაც გვეუბნებიან რომ შეიცვალოს ბავშვმა სივრცე, მაგრამ ეს რთული აღმოჩნდა საკმაოდ სივრცის შეცვლა მათ შორის საქართველოსში. თუნდაც სხვა კლინიკაში გადასვლა, აღარ ვსაუბრობ მე ევროპულ დონეს და მინიმუმ თუნდაც თურქეთის კლინიკაში გადაყვანას. ამიტომ ბუნებრივია რაღაცა კონფლიქტური სიტუაციები არის ხოლმე, ან შეძახილი, წამოძახილი რომ თუ ბავშვი დავინახე რომ არ არის კარგმდგომარეობაში და რაღაც ასეთი პრობლემა შეიქმნა და ამის გამო კიდევ მოხდა უფრო შეზღუდვა, თუმცა ისევ გაითვალისწინეს, ძალიან კარგი რომ გაითვალისწინეს, ჩაერთენ აქტიურად ადამიანის უფლებათა დამცველები, ყველა ფაქტობრივად ფართო სპექტრია ამ მიმართულებით ჩართული და აი ამ ქალბატონებმა ანა თავხელიძე, მარღანიშვილმა და აბაშიძემ ხო აი ფაქტობრივად დააგვირგვინეს ეს პროცესი, რომელიც მანამდე რა თქმა უნდა მომწიფებული იყო, რომ შედგა კომუნიკაცია ევექსის კორპორაცია, ევექსის ცენტრალურ ხელმძღვანელობამ გამოგზავნა წარმომადგენლები, კლინიკის დირექციად ჩაერთო და ჩვენ ისევ შევთანხმდით, ისევ ბავშვის ინტერესებიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა არც ხარეს არ აწყობს დაძაბულობა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ მივახწევთ შედეგს, არც მათი მიზანია და არც ჩემი ესკალაცია ხო ურთიერთობის. ეხლა ერთადერთი გამოსავალი ჩვენ გვესახება ორივე მხარეს, რომ იქნებ ჯანდაცვის ახალი მესვეური ქალბატონი შეგხვდეს, მათაც ჩააყენეს კლინიკამაც თხოვა თავის მხრივ და იქნებ შემხვდეს მე დედას და მომისმინოს, რომელმაც უკეთესად ვიცი ჩემი შვილისთვის გაცილებით რა გამოვიარე და რა არის საჭირო, რომ რაღაც მოიძებნოს ჯერ მინიმალური და რაღაცა იყოს მერე მაქსიმალურზე გათვლილი. შეიძლება
საქართველოს პირველ რიგში სივრცე, კლინიკის სივრცე, სადაც იქნება ახალი გუნდი, რაღაც ახალი შემართება, შეიძლება დედასთან შვილის ურთიერთობისთვისაც უფრო მეტი რეჟიმი იყოს გამოყოფილი. აი ჩვენი მთავარი თხოვნა ეს არის და შემდეგ რაღაცნაირად იფიქროს სახელმწიფომაც და კერძო სექტორმაც და საზოგადოებამაც, რა თქმა უნდა, ოჯახი ყოველთვის ფიქრობთ ამაზე, რომ შემდეგ ბავშვი აუცილებლად საჭიროებს ევროპულ რეაბილიტაციას. იმიტომ რომ ასეთი საქმეა უკვე რეზონანსული, ტანჯვაშია ბავშვი და რაღაც საზოგადოების ერთად დგომაში არის გამოსავალი. ის ანუ არის მიჯაჭული საწოლზე, თქვათ მდგომარეობა, არის მართვით სუნთქვაზე, როგორც აღნიშნეთ, და კიდევ რაღაც სხვა დამატებითი მანიპულაცია. რა თქმა უნდა, აი ეს მანიპულაცია, რომელიც მას უტარდება, შეიძლება ითქვას, რომ ის შეიძლება შეფასდეს სრულ წამებად, რომელსაც ბავშვი უძლებს 3 წელია, ტრახეოსტომაში ჩადის მილი და ამოაქვს იქიდან ის დაგროვილი ლორწო. და აი ეს ჩასვლა და ეს მანიპულაცია არის აი მომაკვდინებელი და ეს ხოლმე ტარდება ერთხელ. წარმოიდგინეთ, 3 წელი დღეში მინიმუმ 10 ჯერ. აი ჯერ დედისთვის ამის ყურება არის ჯოჯოხეთი. ნამდვილად, ხო. და რა, ხო, ეს უცნაური ის არის, რადგან ცოტა სხვა თემაზე ვიტყვიროთ, რაც შეეხება ბავშვის და დედის ურთიერთობას, ზოგადად ამ რეჟიმებს მაინც უფრო ახასიათებს ხოლმე, როცა ნახველი ახლობელი დედა განსაკუთრებით, მითუმეტეს როცა ბავშვს ეხება, რაღაც შეზღუდულია მონახულებაში ბავშვის. მათ შორის ეს არის ხოლმე მაგალითად აი სამშობიაროების ნაწილშიც, ჯერ კიდევ საქართველოში და პოსტსაბჭოთა სივრცეში ასევე ამ ქვეყნებში, და ასეთი რამ არ არის მაგალითად დასავლეთში, კონკრეტულად ამერიკაში მქონია გამოცდილება, სადაც არითვლება, რომ ეს რისკად სრული იზოლაცია და ეს გამორიცხულია, რომ თქვა იქ არის მიზეზად ალბათ გეტყოდნენ რაღაც ეტაპზე, რომ რაღაც თქვათ მიკრობები და ვირუსები რაღაც არ გადასცეთ და ასე შემდეგ, რაც გართულებდა მის მდგომარეობას, თუმცა ამის უზრუნველყოფა შეიძლება სხვადასხვა საშუალებით, რომ ადამიანი მიუშვა ახლობელთან, შვილთან განსაკუთრებით, რაც გაცილებით დიდ ეფექტს იძლევა პირველ რიგში პაციენტისთვის და მშობლისთვის ასევე, რა თქმა უნდა. ბევრისთვის ალბათ წარმოუდგენელიც კი და რთული ამის წარმოადგენა, თუ რა მდგომარეობაში შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში როგორც დედა, ასევე ბავშვი, როცა ეს ურთიერთობა არის შეზღუდული და ეს ჩვეულებრივად პირიქით არის წახალისებული და არ არის ხოლმე შეზღუდული დროში. გამიკვირდა კიდეც მახსოვს და შემდეგ ეს სხვა ქვეყანაში, თქვა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში და საქართველოში უკვე ყველამ ვიცით, უფრო ხშირია, მაინც შემორჩენილია ეს რაღაცა, არ ვიცი რა ქვია ამას, დისციპლინა თუ საბჭოთა რაღაცა მიდგომა სამწუხაროდ. სხვა გაგება მართშეგნებისგან განთავისუფლება ადვილი პროცესი არ არის ნებისმიერ საზოგადოებაში, გვიჭირს რაღაცების შეცვლა მაინც. და მინდა რომ კონკრეტულად თქვენ არაერთ ამ ხნის განმავლობაში დარწმუნებული ვარ, საბედნიეროდ აქტიური განათლებული გონიერი ქალბატონი ბრძანდებით და დარწმუნებული ვარ, გქონდათ კომუნიკაცია არაერთ გადაწყვეტილების მიმღებთან, არ ვიცი რა დონეებზე, იქნება თავად ბრძანოთ. რა არის პასუხი, რეაგირება? რა იყო? ესე იგი, არ დარჩა სახელისუფლო უწყება დაბალ საშუალო თუ მაღალ დონეზე. ეხმარებოდა ის, რომ ჩემი კოლეგები, ჩემი ყოფილი სტუდენტები არიან გარკვეულ პოზიციებზე, გზა იყო ყველგან ხსნილი და მათგან იყო უშურველი დახმარება და დახმარება იმ თვალსაზრისით, რომ ჯანდაცვის სისტემას მიმართავდნენ, რომ გააკეთეთ მაქსიმალური ამ ბავშვისთვის, რაც შეიძლება. Ну სამწუხაროდ ალბათ ეს მაქსიმალური გააკეთდა, მაგრამ კიდევ არ არის საკმარისი. აი მე ვფიქრობ, რომ კომუნიკაცია რომ არ შედგა არც წინა ჯანდაცვის მესვეურთან და რაღაცა დღესაც ჭიანურდება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შევიტანეთ რამდენიმე განცხადება, მოთხოვნით, რომ სწორედ დედასთან არასამთავრობო ორგანიზაციამ ერთ-ერთი 52 მუხლის ხელმძღვანელ ბატონმა კახაციქარიშვილმა შეიტანა, რომ მასთან ერთად შევხვედროდი ქალბატონს, ჩვენ ახალ ჯანდაცვის ქალბატონ ეკაც, ჯანდაცვის ახალ მინისტრს, უარი მივიღეთ, ელოდებიან თითქოს ეს ევექსიც და სამინისტროც, რომ აი გამოძიების ეტაპი დასრულდეს. გამოძიება მოგეხსენებათ არ არის ეს ერთ ჯერად
ზოგადი აქტი და ეს გარკვეულ პროცედურებს საჭიროებს. იქ დასაკითხია უამრავი ექიმი, უამრავი სამედიცინო ექსპერტიზა ჩასატარებელი, უამრავი ანალიზია გასაშიფრი და ამიტომ ეს ერთ დღეში და ორ დღეში არ მოხდება. ამიტომ ბავშვის მდგომარეობა უარესდება, რადგანაც ეს სიმპტომური კურნალობა შეიძლება რაღაც დონეზე გაამართლა, მაგრამ ახლა არის ფაქტობრივად, რომ ჩვენ უკუ შედეგს ვიღებთ, რაც იყო ფსიქოლოგიურათაც და ფიზიკური მონაცემებიც უკვე ამ ბავშვს ასე გვეუბნება. ამიტომ მე მგონია, რომ პირველი გამოსავალი არის ქალბატონ ეკასთან ჩემი შეხვედრის უზრუნველყოფა და შემდეგ სამინისტროს უფრო აქვს აქტიურად გარკვეული მიმართულებები განსაზღვრული და ისიც შეიძლება დაგვეხმაროს იმ კლინიკის სივრცის მოძიებაშიც და რაღაცა ორიენტირიც გაგვისაზღვროს შემდეგ ევროპული რეაბილიტაციისკენ. კეთევან ქოჩაშვილია ჩვენი სტუმარი, თუ კი ახლა შემოგვიერთდით, რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ. კეთევან ქოჩაშვილი გახლავთ, იურისტი, სამართლის დოქტორი და ის რის გამოც აქ იმყოფება დღეს, სამი წლის ელისაბედის დედა. ლიზა, პატარა ლიზა არის მუდმივი ინტენსიური მკურნალობის ქვეშ, ის არის მიჯაჭვული საწოლს ამ წუთას და იყო იმყოფება მართვით სუნთქვაზე, უტარდება რთული манипуляციები სამედიცინო მისი მდგომარეობიდან გამომდინარე და ეს გრძელდება უკვე 2 წელი, ხო? მესამე წელი. მესამე წელია. და ქალბატონი ქეთევანი, რა თქმა უნდა, რომ დედა და იბრძვის როგორც შეუძლია ყველანაირად თავისი შვილის დასახმარებლად. ბოლო ხანს იყო პრობლემა ის, რომ მას არ ეძლეოდა, შეზღუდულად ეძლეოდა, არ ეძლეოდა საშუალება მოენახულებინა შვილი და ყოფილიყო მასთან იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც ეს პირველ რიგში ბავშვს ჭირდებოდა ფსიქოლოგიურად, ძალიან რთული მდგომარეობაა ეს და თუ კი ვინმე ოდესმე რაიმე ასაკში ყოფილა, თუნდაც შესანიშნავი სამედიცინო მომსახურების პირობებში, სამედიცინო დაწესებულებაში დამერწმუნებით, რომ ძალიან რთულია ფსიქოლოგიურად და განსაკუთრებით სა პატარა ბავშვისთვის. ეს საკითხი საბედნიეროდ გადაწყდა გასულ კვირაში, ეს ისე ვთქვათ, მოგვარდა ეს კომუნიკაციით, უფლებადამცველების ჩარევით და ახლა საჭირო არის, რადგან დედა თვლის, რომ ბავშვის მდგომარეობა მხოლოდ სიმპტომური მკურნალობით უარესდება, თვლის, რომ საჭიროა რაღაცა ახალი რესურსის მოშველიება, იქნება ეს ინტელექტუალური თუ მატერიალური, იმისთვის, რომ ბავშვის მდგომარეობა გაუმჯობესდეს, რადგან თქვენ ტელეფონი არ გამომიცხადებია და ბოდიშს ვუხდი მსმენელს. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, 2988327, თუ კი გსურთ შემოხმიანება და ჩვენ სტუმართან გასაუბრება. ანუ თქვენი ინფორმაცია ისე ხდება ხოლმე, რომ ასეთ ვითარებაში ადამიანი კი ვთქვი, რომ იურისტი ბრძანდებით, მაგრამ იმდენად ვიცი, როცა ეს ახლო ადბელს ეხება შვილს განსაკუთრებით, უამრავ შრომას დებ, ბუნებრივი ამაში პოულობ გარკვეულ იმას რეალიზებასაც, რომ ინფორმაცია მოიპოვო და წარმომიდგენია რა სხვა ინფორმაცია გაქვთ. ახლა თქვენ ხედავთ ერთი პოტენციალს გაუმჯობესების მდგომარეობის და მეორე ხედავთ უკეთეს, ალბათ წარმოდგენილი გაქვთ რაიმე უკეთესი სივრცე, გულისხმობ როგორც რესურს პროფესიონალების, ისე მატერიალურ, ანუ იქ აღჭურვილობა თუ რაც იქნება. ალბათ კონკრეტულად იცით რაიმე, რადგან ასე დაჟინებით ითხოვთ ხომ ადგილის შეცვლას. და ერთი საკითხი თქვენ ბძანებთ, მიმდინარეობს გამოძიება? გამოძიება მიმდინარეობს კონკრეტულად მოტეხილობის ფაქტზე? არა. აბა, გამოძიება მიმდინარეობს ფეხის მოტეხვის ფაქტზე, აღიძრა, მაგრამ დაბადებიდან ჩაჩავას კლინიკიდან მოყოლებული დღემდე. აჰა, რატომ აღმოჩნდა ექიმი? კონსულტაცია გაუწევია, კვლევა განხორციელებულა, რამდენად მართებული იყო, რამდენად წორი შედეგი დაიდო და ასე შემდეგ. ანუ მთელი ჯაჭვი ფაქტობრივად და მინდა გითხრათ, რომ ეს საკმაოდ ეს იგი დიდი ნუსხაა მე სხვათაშორის ჯანდაცვის სამინისტროში წინა ბატონი დავით სერგენკოს მოღვაწეობის დროს მე გავუგზავნე მინისტრს 20 გვერდიანი და ეს 20 გვერდი დღეს უკვე 40 გვერდია სია ექიმებისა, ვისთანაც მე ვყოფილვარ და ჩემი მეხსიერების წყალობით მახსოვდა ვინ რა მითხრა. და მინდა გითხრათ, რომ არც ერთ მითითებაში არ იყო აპელირება იმ დიაგნოზზე, სამუშაო დიაგნოზზე, რაც იყო დასმული.
იყო სრულიად სხვადასხვა და ესეც ბადებს შეკითხვას, რომ როგორ კაცო ამდენ ადამიანს სრულიად განსხვავებული მოსაზრება და პოზიცია აქვს და როგორ შეიძლება რომ რაღაცა ერთ კონკრეტულზე იყო ჩაჭიდებული მაინც და მაინც, ხომ? ესეც რაღაცა სიჯიუტეა შეიძლება ითქვას. ჩვენ ვითხოვდით კონსილიუმის ჩატარებას, რატომღაც ეს ვერ მოხერხდა. Ну მიზეზად დასახელდა ის, რომ არ ეცალათ იმ პერსონებს, ვისაც ჰქონდა ნება და სურვილი, რომ მოსულიყვნენ და ბავშვ დახმარებოდნენ და წავიდა ისევ ის ჯაჭვი, რომ მოდიოდნენ და წერდნენ თავიანთ პოზიციებს. რა თქმა უნდა, ეს არ არის კონსილიუმი. ყველამ კარგად ვიცით ჩვენ კონსილიუმის თარგი როგორია და არსი მისი და რას ისახავს მიზნად, ხომ? იქ მეცნიერებად დასწრება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მართალი იურისტი ვარ, მაგრამ ჩემი ლოგიკური აზროვნების წყალობით საკმაოდ კარგად გავერკვიე და ხედავ სად არის ურთიერთსაპირისპირო პოზიცია და ასე შემდეგ. ეს ერთი და მეორე რაც შეეხება სივრცეს, იყო რამდენიმე მცდელობა ჩვენი მხრიდან, გვეხმარებოდნენ საკმაოდ ისეთი გადაწყვეტილების მიღება უნარიანი სუბიექტებიც, მაგრამ ვერ მოხერხდა. Ну, сейс клиникები მერე აცხადებდა ჯერ თანხმობას, შემდეგ უარს, რაღაც რესურსის არ ქონდის გამო. რა თქმა უნდა, შეიძლება ისეთი რესურსი არ იყოს, როგორც თქვა, ევროპულ სივრცეში, ან მინიმუმ სადაც ჩვენ ვიყავით, წარმოიდგინეთ, ჩვენ ვიყავით თურქეთში ერთ-ერთ მაღალ რეიტინგულ სამედიცინო დაწესებულებაში, სადაც თვესა და 10 დღეში დავტოვეთ $40,000. ეს არ არის პატარა თანხა იმისთვის, რომ ჩვენ დიაგნოზი არ გქონოდა და ჩვენ ჩამოვედით ანამნეზით მხოლოდ, სადაც აღწერილია მთელი სამედიცინო ისტორია და დიაგნოზი არ არის დასმული. როგორ აგიხსნეს მიზეზი? რა თქმა უნდა, იმათ გითხრეს, რომ აქ ყველაფერი წერია და ჩვენ თურქულ ენაზე იყო, ხო ვერ მოვთხოვდით ეხლა მათი სახელმწიფო ენა თურქულ ენა და რომ ჩამოვედით და ვთარგმნით, შევხედეთ, რომ ეს ჩვენ დავრჩით მოტყუებულები. Ну, თუმცა რა თქმა უნდა, ბავშვს ჰქონდა უკეთესი შედეგი და ხდებოდა ფიზიოთერაპია, შესანიშნავი კურნალობა, ბავშვი დედასთან ერთად იყო პირველ რიგში, აი ეს იყო, იმიტომ რომ იქ რეანიმაციულ განყოფილებაში და ასე მიჯაჭულობა არ არსებობს თანამედროვე მედიცინისთვის ასეთი რამ. ბავშვი იმყოფებოდა პედიატრიულ განყოფილებაში, რაც ისევე იყო აღჭურვილი, როგორც საქართველოსში რეანიმაციული ინტენსიური განყოფილებები. და რა ვიცი, ხა ჩემი თვალსაჩინიდან არსებობს ერთი ასეთი PSP ჯგუფის ნიუ ჰოსპიტალი, რომელიც სადაც გაიხსნა პედიატრიული განყოფილება, მათ აქვთ კავშირები უცხოელებთან, ფრანგებთან, ამერიკელებთან და აი შეიძლება იქ მოისინჯოს, მაგრამ ეს ჩვენი კერძო კონტაქტები და ამიტომ არის ჯანდაცვის სამინისტროს ჩართულობა აუცილებელი, რომ რა თქმა უნდა მათ მეტი აქვთ ორიენტირი. Модит вткват исиц, რომ ეს პროცესი, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო პროგრამა არის მუშაობს ამ შემთხვევაში დაზღვევას გულისხმობ, საჭიროებს დიდ ხარჯს კვლავაც, ხომ? რა თქმა უნდა. პარალელურად მაინც ანუ საჭიროა, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ანგარიში და მინდა გითხრათ, რომ ელისაბედი არის რაღაცა საოცარი სიკეთით სავსე ბავშვი, იმიტომ რომ არ შეწყვეტილა ამ 3 წლის განმავლობაში ხალხის მხრიდან ხარდაჭერა. ეს იყვნენ ჩემი კოლეგები, მთელი იურიდიული ფაკულტეტი, იურიდიული საზოგადოება, ახლობლები და წესები და სრულიად უცნობი ადამიანები, რომელთაც მე ფიზიკურად ვერ გადავხდი მადლობას. უხოლოდ უფალი. ელისაბედი გადაუხდით. ელისაბედი გადაუხდის ღირსეული მამულიშვილი გაიზრდება. და ერთი ითხოვთ შეხვედრას, რამდენი ხანია რაც ანუ ახალი დანიშნულია მინისტრი, ანუ ეს პროცესი. სადღაც 10 დღის წინ მოხდა მოთხოვნა, თუ არ ვცდები, ბატონი კახას მხრიდან, ქარიშვილის მხრიდან და უარი მივიღეთ. რომ თითქოს აი ამ გამოძიების პროცესს დაელოდებიან, მაგრამ ჩვენთვის აღარ არის, ეხლა ჩვენ საგამოძიებო ორგანოებს მივეცით, რა თქმა უნდა, ეს პროცესი და მიმდინარეობს და ნდობა აქვთ, ხო? ეხლა უცხო სახელმწიფო უწყებებია და მათ თვითონ იციან როგორ და რა გააკეთონ. ჩვენთვის თავარია ბავშვის ინტერესი. ჩვენ ხო ვერ დაველოდებით გამოძიების შედეგებს. ეს ხომ არ იქნება რაღაც საპირწონე, ხო? ბავშვის სამარეობა. სად წერია, ქალბატონო, ქეთო? აი ეს კი სამართლებრივი ნაწილი. სადმე წერია, რომ ვიდრე არ დასრულდება საჭიროა. არის, ეხლა მე ვერ ვკვევი ხა ნორმატიულად, მაგრამ ასე გითხრეს, ასეთი პასუხი გასცეს. ძალიან უცნაურია მართლაც, როცა ეს ორი საკითხი დგას, თქვათ, გამოძიების ინტერესები და ბავშვის ჯანმრთელობა. თუმცა მინდა გითხრათ, რომ აი, როდესაც უკვე არასამთავრობო სექტორი ჩაერთო და განსაკუთრებით ეს ბოლო ჩართულობა ამ ახალგაზრდა ქალბატონების, როგორც ჩანს, სამინისტროც მეტად გააქტიურდა და დაინტერესდა კლინიკაში განხორციელებული ზარები, მაგრამ რატომღაც ჯერ ისევ შეჩერდა ეს პროცესი.
და თუ არა შეხვედრა მინისტრთან რა გზა გასახებად მე მიჭირს ახლა არ ვიცი რა. არ ვიცი, უკვე გამოუვალი მდგომარეობა და ვერ გეტყვით რაღაცა. ფეთქებადი გზა რაღაცა საგანგებო სიტუაციის. არა, ეგ არ მიგულისხმენ ახლა. ხო, რა ვიცი, აბა რა გიცნობ. მესმის. ხო, არა, მესმის. სხვა გზა აღარ არის უკვე. ჩართულია აბსოლუტურად ყველა სექტორი. რაიმე ინფორმაცია გამოძების ეტაპის შესახებ რაიმე თქვა ვადებზე გააქვთ რა განაცხადა? არა, მაქვს ვიცი რომ მიმდინარეობს დაკითხვა ექიმების ექსპერტიზა დანიშნულია, მაგრამ ჯერ შედეგი რაღაც ისეთი ხელმოსაჭირი არ არის. სრულდება ჩვენი საუბარი, ჩვენი ეთერი. რაიმე თუ მე არ გითხეთ თქვენ გსურთ რომ ბრძანოთ, შეგიძლიათ გაქვთ წუთი. ძალიან სასწრაფოდ არის მოკლედ რეაგირება განსახორციელებელი. მიუმართავ პირველ რიგში ჯანდაცვის სისტემის მესვეურებს, ევექსი კორპორაცია ევექსის ხელმძღვანელობა ყველა დონეზე ინფორმირებულია და თვითონაც არიან დაინტერესებულები, რომ ბავშვმა შეიცვალოს სივრცე, რომ ბავშვს მეტი სამედიცინო დახმარება გაეწიოს. რამდენადაც ფაქტობრივად ბავშვი იმყოფება უკვე გადის შეიძლება ითქვას ბეწვის ხიდს. რაც ბევრჯერ გავიარეთ, მაგრამ ეხლა განსაკუთრებით ფსიქოლოგიური სტრესის და დეპრესიის ქვეშ არის ბავშვი. დაიღალა, ამოიწურა მისი თმენის შესაძლებლობაც და ასე შემდეგ. მისთვის იმ სამედიცინო მანიპულაციების განხორციელების გაგრძელება ჩათვალეთ, რომ არის უკვე აი სასეკუნდო განაჩენი. ქეთევან ქოჩაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ, ქეთევან ქოჩაშვილი გახლავთ. სამი წლის ელისაბედის დედა თავის ამბავს ყვებოდა, თავის და თავის შვილის ამბავს. ის გახლავთ იურისტი, სამართლის დოქტორი, თუმცა ამ ეტაპზე მგონი ვეღარც ამ საქმიანობას ახერხებთ, ხომ? კი ბატონო. დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან და მსმენელს გეტყვით, რომ ეთერში იყო რადიო თავისუფლების დილის საუბრები. ერთ-ერთი თუ ყველაზე რთული არა ეთერი ჩემთვის. და დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გემშვიდობები თვალამდე, თვალყური გვადევნათ ინტერნეტში, მიმდინარე ამბებს ვაშუქებთ და სხვადასხვა ფორმატში შეგეძლებათ ჩვენთვის თვალის მიდევნება Facebook-ში, ჩვენს ვებსაიტზე, YouTube-ზე, Instagram-ზე. ასე რომ მოძებნეთ რადიო თავისუფლება. დიდი მადლობა.